დაგვაკვირდება ამაში დარწმუნებული ვარ და მე იმაშიც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ჩქარა წავა აქიდან. ორად უფრო ჩქარა, ვიდრე ჩვენ გონია, მაგრამ ჩვენ ამისთვის უნდა ვიყოთ შიგნით მზად. არა რაღაცა მომზადებით, არამედ შიგნით. და ეს მზადყოფნა, მე მგონი ყველა თითქმის მისული არის საქობამდე. შეიძლება ბევრი როგორ გჭირდა, შეიძლება ბევრი შეცდომა დაუსვით. შეიძლება ეს ომიც საჭირო ყოფილა იმისთვის, რომ ყველაფერი მომწიფდეს, მაგრამ დღეს უკვე მივედით კედელთან და ამ კედელთან დავანგრევთ, ან ყველანი ერთად ვიღუპებთ. აქეთ მადლობს მაყურებელი იმის შემოვიყვანო, იქამდე მაინც მოვასწრებთ, რომ ვითავდება, იგი როგორ მაგუშენქვა, რომ პრინციპშიო ფაქტია, რომ რუსები საქართველოდან გავიდნენ. ანუ ცნობილი განცხადება გააკეთა ამის მაიკ მოსკოვში. მაყურებელი ხო? ალო. დია, გამარჯობათ. მოგესალმები. ალბათონა სალომე, ძალიან სამწა მომწონს თქვენი აზროვნება და მსჯელობა, მაგრამ თქვენ შეიძლება იმ თემას მეკუთვნებით, სადაც ძალიან ბევრი ბევრი პრობლემა არ იჩენს თქვენ ცხოვრებაში, აი ეკონომიკური თუნდაც ფსიქოლოგიური. მე მყავს სამი შვილი და ძალიან ნერვიული ფინანს მომავალზე. ყველაფერი კარგია, ეს რასაც ოპოზიცია ლაპარაკობს, მაგრამ რეალურად როდი დაიწყება ის დიდი ძვრები, რასაც ამდენი ხალხი ელოდება? და რატომ ვეძებს საზღვარგარეთიდან ჩვენ იმ დახმარებას, რისი გადაწყვეტაც ჩვენ შეგვიძლია ქართველ ერთ და არაერთხელ დავამტკიცეთ ეს ყველაფერი. და მხომარ გგონიათ, რომ ძალიან მალე უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ყველანაირად აისოფია ელემონთმინებისა. და მე მგონია კიდევ, რომ ცოტნე განსახურდია არ იყო მაშინ მტყუანი, როდესაც ერთი განცხადება გააკეთა და ამ მიდა ეხლა იმ განცხადების გამეორება, იმიტომ რომ სიდღესაც მოიხსენია ეს. რომ შეცდა იმაში მაშინ ოპოზიცია, როდესაც ეს ამდენი ხალხი ვერ გამოგვიყენა. აი, სამომავლოდ დიდი ბალობა საერთოდ მოსაუბრე ხარ. ხო, მაგრამ მე თვითონ ვთქვი ეს, რომ ალბათ ბევრი შეცდომა დაუსვით, მაგრამ ალბათ ეს შეცდომები დაუსვით, იმიტომ რომ დათ არ ვიყავით და პასუხისმგებლობა ქვეყანაზე არ არის მხოლოდ ვინმეში მოშორება, პასუხისმგებლობა მეტადრე დღევანდელ ქვეყანაზე, იმ დღეში, რა დღეშიდაც არის ეს ქვეყანა, არის პასუხისმგებლობა შემდეგ ეტაპზე, ეს იგი მზად უნდა ვიყოთ. მე პირადად ვერ ვხედავდი იმ ფორმის გაერთიანებაში და არამზად ყოფი პარტიების ხელში, როგორ უნდა გვემართა ქვეყანა იმის მერე. დღეს მე ვხედავ, რომ ეს პარტიები ემზადებიან და დღეიდან თუ გადავწყვეტ, რომ ეს დრო მომწიფდა, ეს არის სერიოზული გადაწყვეტილება და აღარ არის ის, რაც იყო მეტნაკლებად მაინც. დღეს მოვიშოროთ და ხალ ნახოთ, რას ვიზამთ. ხალ ნახოთ, რას ვიზამთ. თქვენი შვილების მიმართ არის მიუღებელი. ხალ აღარ უნდა ვნახოთ, რას ვიზამთ. დღეს უნდა ვიცოდეთ, რომ პირველი ეტაპი არის მოშორება, მეორე არის არჩევნები და მესამე მოსვლა ადამიანების და პარტიების, რომლებიც იქნებიან მომზადებულები. ხალხო, პრინციპში ახლა მე უყურებდი თქვენს ლოიას და აი ამ სხვადასხვა პარტიებს, რასაც ჩვენ ამბობთ, ჩემი საზრით, მე მაგათი სუბიექტური იყო, შეიძლება, მაგრამ იდეალურად ატყობს ეს ვარჩქანელების შვილს და მის შესაძლებლობაში ისევე რაღაც მიცეული გაერთიანებული კონტორა. არ არის გაერთიანება, მე მგონი ფაქტიდან ამას. ახლა კიდე უნდა ვთქვა ეს. იმიტომ რომ ეს არ არის პარტიების გაერთიანება, იმიტომ ყველაზე ნაკლებად მე მჯერა. არა, ყველაზე ნაკლებად მე მჯერა გაერთიანების და მე მგონი რომ ძრო არის, რომ გავიგოთ რა არის პარტია, როგორი მართება ქვეყანა, რას ნიშნავს დემოკრატია. დემოკრატია არის არჩევანი სხვადასხვა პარტიების შორის. ჩვენ თუ აღარ გამოვედით ამ მონოლითური აზროვნებიდან, რომ ეს პარტიულად უნდა მართოთ ეს ქვეყანა, ვერაფრიდან ვეღარ გამოვალთ. და მრავალი პარტია, ძლიერი პარტიები, რომელიც ერთმანეთთან შევლენ კონკურენციაში დღევანდელი დღიდან და მოემზადებიან იმ არჩევნებისთვის, მაგრამ ამ დროს დაძლევა ამურჩხულის დღეს და გაყვანა თამაშიდან, ამას ჭირდება კი არა პარტიების გაერთიანება, ქვეყნის და ერის გაერთიანება იმ დღიდან, რომ ესენი გავიყვანოთ და ქვეყანა მოდაჩვენოს თავისთავად ჯერ და შემდეგ მსოფლიოს. და მე გეთანხმებით, რომ ჩვენ არაფერს არ უნდა ველოდოთ გარედან, არც ხსნას, არც ახალ ლიდერის დანიშნვას და არც არაფერს. ჩვენ უნდა ერთადერთი ველოდოთ, რომ არ იყოს ჩარევა ჩვენ საქმეებში და ჩვენ გადავწყვეტოთ ჩვენი ბედი და ჩვენი ბედი უნდა გადაწყდეს ძალიან მალე. ეს არის გზა, რომ მთელი ქვეყანა გაერთიანდეს ერთი მარტივი სტრატეგიის ირგვლივ. სტრატეგიას კიდევ
ვიტყვი ახლავე, ეს არის რომ ქვეყანა იღუპება და ჩვენ არ უნდა დაუშვათ რომ დაიღუპოს. ეს არის რომ ეს ხელისუფლება ღუპავს ამ ქვეყანას და ჩვენ ეს ხელისუფლება უნდა მოვაშოროთ ქვეყნიდან და მესამე რომ ჩვენ უნდა ვიყოთ და ეს უფრო ეხება ლიდერებს, სხვადასხვა ძალების და ყველას გულისხმობ, ჩვენ უნდა ვიყოთ გარანტორები იმისი, რომ ჩატარდება შემდეგ თავისუფალი სამართლიანი არჩევნები, რომელიც ამ ძალების შორის გარჩევს ამ ქვეყანას დღეს რა ჭირდება, უფრო რა ჭირდება და იქნება ნამდვილი ჯანსაღი კონკურენცია პარტიების შორის და ლიდერების შორის. ერთი ლიდერი რა გვინდა? Ну თუ ვეღარ ვისწავლეთ, რომ ერთ ლიდერზე არ ჩამოვეკიდოთ, და ეს არის ის, რაც შეიძლება გამოიყენოს მერაბიშვილმა თუ სხვამ. Тоცა ერთ ადამიანზე იქნება მთელი იმედი, იმ ადამიანის რაღაცნაირად მოშორება, გადაშორება და რაღაცები უფრო ადვილი არის და როცა ერთი ძალთა ერთობა არის და არა გაერთიანება. და ეს შევიგნოთ, რომ ჩვენ ტრადიციებში არის ძალა ერთობა და არა გაერთიანება. ხახ, სამწუხაროდ, დედამალობა საუბრისა ყოველ შემთხვევაში გასწენ ახალი. და მაშინ გავიმარჯვებ. მე დაწუნებული ვარ, თქვენ გაიმარჯვებ ყოველ შემთხვევაში მე. მე არა ჩვენ. ხო, ну, თქვენ რაფერმე წესით შემოიტანეთ ქართულ ესე თქვა პოლიტიკურ ლექსიკონში სიტყვა ხაჯები, დღეს უჩხული შემოიტანეთ. შეიძლება ნოვას ისათი სალოდეს სალონეთურამიშვილი გახდა ჩვენი სტუმარი გმალობს მისმენით და გველოდეთ საინფორმაციოს შემდეგ ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესოა და რასთვარია ჩვენ გვეყოლება პარიზში ძალიან საინტერესო დინამიური ასე თქვა ადამიანთა წება რომელიც ფიქრობს საინტერესო დებატებს ჩავიტარებენ და გველოდეთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბატონებოდა, მინდა შემოგთავაზოთ თემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მე თვითონ ვიცავ, თუ არა სენსაციური. აი დღეს რეზონანსვა დიდი მადლობა მას, ამერიკელ სამხედრო ექსპერტს და საიდუმლო დასკვნა გამოგვიქვეყნა და მე ვფიქრობ, ხილს ამ თემაზე სერიოზული მსჯელობა და გაანალიზება ეს ნერამდენიჯერ აი ესეთ ექსპერტულ დასკვნას ვიგზავნიან ან გვაწვიან და ჩვენ ისე ვიმადგილოთ სკეპტით, ვითარ დაიწყოს საერთოდ ქართული არმიის ყოფნა და ყოფა და მე ვფიქრობ საინტერესო იქნება ბატონ გიორგი თავდგირისთან თადარიგის პოლკოვნიკთან საუბარი. დიდი მადლობა ბატონ გიორგი, აქ თქვენი შეფასებაც არის რეზონანსში, ახალთაობაში და მოდით აი მე მაპატიეთ რა ბატონ გიორგი, ჩვენთვის საზარდა მცემი და გამაუგნებელი იყო ეს ფრაზა, რაც აქ დაიდო და ძალიან ამიხარდება თუ მიშა სააკაშვილი გაიხსენებს იმ რაღაც შემოწყობას ჩვენ დამირო ხელში მიდოდოთ სტუდიო ის წამყვანსო ვის ამბობდა რომ არმია გარბოდაო და ეს მინდა ეს ერთი აბზაცი წავიკითხო ძალიან მნიშვნელოვანი და დამსხუნველია ეს ფრაზა რომ ქართულმა არმიამ კასეტების ბომბებით შეცდომის საკუთარი სოფლები დაბომბა და რომ სამხედრო ნაწილების უმრავლესობა უბრალოდ გაიქცა ფრონტის ხაზიდან მიატოვა სამხედრო აღჭურვილობა ამუნიცია და დაღუპულთა ცხედრები. ეს არის ამ ექსპერტთა დასკვნაში. სულ მე მგონი არ ვცდებოდი მე როდესაც ვაფიქსირებდი რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია შენობა 9-შივე ჰქონდა, 8-შივე ჰქონდა ბევრი ინფორმაცია და მე ვფიქრობ იგივე დააფიქსირეს ამერიკელებმა და ეს დასკვნებია გამოსატანი აქ გადაბრალება წამყვანებზე რომ აბუქების სიტუაცია სულ არ არის ესე და ბატონო გიორგი მადლობა მე გითხრათ რომ აი ამ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებ. თავად ეს ფაქტი რომ ამერიკელებმა მონიტორინგი დაიწყეს ჯერ კიდევ 90-იან წლებში ქართული არმიისა და მათ სურდათ შეესწავლათ ქართული არმიის პრობლემები. მოდით ამაზე ვისაუბროთ. გვეუბნებოდნენ რომ არ გივარგაცებს არგივაზაციის ისევ